ჩვენ მივდივართ საარჩევნო ბრძოლაში, ამიტომ მივმართავ ყველა რესპუბლიკავს, ვისაც აწუხებს ეჭვი, უნდა იყოს თუ არა ამ ბრძოლაში ჩვენთან ერთად. Გააკეთეთ არჩევანი უახლოეს ორ დღეში, იმიტომ რომ ჩვენ არჩევნებზე უნდა წავიდეთ თავდაჯერებული მტკიცე გუნდით. ბრძოლაში მივდივართ ისინი, ვისაც გუჯერა, რომ სწორ საქმეს ვაკეთებ. Ეს განცხადება დავით უსუფაშვილმა რამდენიმე საათის წინ გააკეთა, მას შემდეგ რაც გარემოს დაცვის მინისტრი გიგლა აგულაშვილი მთავრობაში დარჩა და მის თანაცვლოდ რესპუბლიკურ პარტიას გაემიჩნა და ქართულ ოცნებაში გადაბარდა. თინა ხიდაშელისა და პაატა ზაქარიაშვილისგან განსხვავებით, რომლებმაც მინისტრობაზე უარი თქვეს და პარტიის წევრებად დარჩნენ. Parlamentul თავმჯდომარე, რესპუბლიკელების სიის პირველი ნომერი და პარტიის ერთადერთი წევრი, რომელიც ხელისუფლებაში მაღალ თანამდებობას ინარჩუნებს, დავით უსუფაშვილი, არჩევანის პირველი სტუმარი. Მოგესალმებით ბატონო დავით. გამარჯობათ, ჩვენთან ერთად ხართ. Ვინმე ხომ არ გამოეხმაურა უკვე თქვენი პარტიიდან ამ განცხადებას პარტიის დატოვების შესახებ? Ბევრი, რომელსაც მითხრა, რომ არავითარ შემთხვევაში არ დატოვებენ პარტიას. Ჯერჯერობით არავინ, ვინც ამბობს, რომ ტოვებს პარტიას. Თუმცა მე ვთქვი ორი დღე ასე, რომ ყველს არ ამბობენ ვერ. Დრო ჯერ არის. გთხოვთ, დაიკავოთ თქვენი ადგილი და მივყვეთ თანმიმდევრობით. Ბატონ დავით, პირველ რიგში თქვენ განაცხადეთ, რომ შესთავაზეთ პრემიერ-მინისტრს, რომ რესპუბლიკელი მინისტრები დარჩებოდნენ მთავრობაში, მაგრამ ამ შეთავაზებაზე საბოლოოდ მიიღეთ უარი, იმიტომ რომ მე ციტატას წავიკითხავ, ქართულმა უცნობამ ჩათვალა, რომ მრავალპარტიული კოალიციური მთავრობა წინა საარჩევნო პერიოდში არის მიუღებელი. Და თქვენ განაცხადეთ, რომ შემდეგ განავრცობდით ამ საკითხს. აი ახლა გაქვთ საშუალება, რომ განავრცოთ. Kide ertel mogesalmebit, matloba moatsoebistvis. Matloba rom chven tan ertat. Rats shekheba sakits imis shesakheb, ra shestavaza respublikuma partiam kartulotsnebas premier-ministrs. Miqvet kronologiurat, chven martshi ganvatsqadet rom respublikuri partia archevnebshi tsalke miigebda monatsileobas, asetive iqo archevani tavat partia kartuli otsnebis, ase rom is rom archevnebze chven tsalke mevdiodit es ukve didi khania tsnobilia, magram archevnebze tsalke tsasla arts kartuli otsnebistvis arts respublikuri partiistvis ar nishnavda imas rom chven imtsams vangrevdit koalitsias umravlesobas მთავრობას, იმიტომ რომ კოალიციური მთავრობები მოგეხსენებათ იქ და მაშინ, როდესაც კოალიციური მთავრობებია, ისინი არსებობენ გარკვეული ვადით, გარკვეული პირობებით. Და მაშინ გაკეთდა კიდევაც განცხადება იმის შესახებ, რომ გარკვეული თანამშრომლობა იქნებოდა განსაკუთრებული ამ ორ პარტიას შორის, ქართულ ოცნებასა და რესპუბლიკურ პარტიას შორის. Ამის თაობა ცოტა უფრო ადრე იყო, სტრატეგიული პარტნიორობა, რომელიც შემდგომ ქართულმა ოცნებამ ძანა, რომ ფრათ არ იყო ამისთვის. Მერე გადავედით ამ ეტაპზე, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი რა არის, რომ როდესაც ჩვენ მარტში გამოვაცხადეთ, რომ არჩევნებში მივდივართ და არჩევნებზე გავალთ დამოუკიდებლად როგორც პარტია, ჩვენ თქვით ისიც, რომ რესპუბლიკური პარტიიდან მთავრობაში წარგზავნილი მინისტრები თანამდებობებს არ დატოვებენ ქართველი სტალინისტების თუ რუსი კარასინების და სხვების შეძახილების გამო. Ჩვენ ამ გადაწყვეტილებას მივიღებთ რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური დღესასწაულის მიხედვით ან პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებების შესაბამისად და ზუსტად ასე ვითარდებოდა მოვლენები და ახლობით ერთი თვის წინ ჩვენ ვემზადებოდით იმისთვის, რომ უკვე ვარშავის სამიტის შემდეგ, რომელიც იყო დასკვნითი ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელშიც რესპუბლიკელები ძალიან ღრმად ვიყავით ჩართული, მანამდე იყო ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა, მანამდე იყო გარემოს დაცვის სამიტი, მანამდე იყო ნატო საქართველოს ერთობლივი წვნები და სხვა მნიშვნელოვანი ღონისძიებები. ამასობაში არჩევნებიც მოახლოვდა, დაახლოებით ორი თვე რჩებოდა და ამიტომ ჩვენ მქონდა დაგეგმილი, რომ ივლისში პარტია გადაერთვებოდა უკვე საარჩევნო რეჟიმზე, მათ შორის ჩვენი მინისტრებიც, მიუხედავად იმისა, ისინი მიიღებდნენ მონაწილეობას არჩევნებში თუ არა. Ვინაიდან მაგალითად პაატა ზაქარიაშვილს თავიდანვე ჰქონდა ნათქვამი, რომ ის არჩევნებში კანდიდატის სტატუსით არ მიიღებდა მონაწილეობას. Ამ ეტაპზე შედგა გარკვეული კომუნიკაცია ოცნების ლიდერებსა და ამ შემთხვევაში ჩემ შორის და მე მივიღე წინადადება იმის თაობაზე, რომ დამეტოვებინა რესპუბლიკური პარტია, დამოუკიდებლად მიიღო მონაწილეობა მაჟორიტარულ ოლქში და მომავალ პარლამენტში ასე ინდივიდუალურ რეჟიმში გამეგრძელებინა თანამშრომლობა ქართულ ოცნებასთან, რომელიც დაადგა განახლების გზას, რომელსაც ბევრი ახალი სახე ეყოლება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Ხოლო თქვენზე იყო ბატონო დავით საუბარი? Ამ შემთხვევაში იყო ჩემზე და ასევე მინისტრებზე, თუ ისინი მოისურვებდნენ ასეთივე გზას დადგომოდნენ. Ეს იყო შემოთავაზება, რომელიც ჩემი აზრით იყო თავიდანვე, ასე ვთქვათ, წარუმატებლობისთვის განწირული პოლიტიკურადაც, ბევრი სხვა თვალსაზრისითაც. Ულტიმატუმის სახე ჰქონდა ფაქტობრივად. Არა, ულტიმატუმის სახე რამდენად არ ქონია, იმიტომ რომ პარტიები ცალკე მივდიოდით არჩევნებზე, მაგრამ ეს იყო გარკვეული შემოთავაზება, რომელსაც ახლა სახელი შეიძლება ბევრმა ასეთი დაარქვას, ისეთი დაარქვას, მაგრამ ეს წინადადება ჩემი მხრიდან იყო
uarqopili, rogor cheuzlebeli, gaumartslebeli da usabutebeli politikuratats isedats asedats. Ai am procesi, ucue, ჩვენი მხრიდან იყო საპასუხო წინადადება, რომ თუ თქვენ ზოგადად ჩვენთან ურთიერთობა გსურთ არჩევნებამდეც და არჩევნების შემდგომაც, ჩვენ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ იმითიც, რომ რესპუბლიკელი მინისტრები დარჩნენ ბოლომდე, ანუ არჩევნების დასრულებამდე, და აი არჩევნების შემდეგ რესპუბლიკური პარტია ცალკე წასული არჩევნებზე, ქართული ოცნება ცალკე წასული არჩევნებზე, რა შედეგითაც შევხვდებით, ან ვეღარ შევხვდებით ერთმანეთს, ეს არავინ არ იცის როგორ იქნება, აი მე გავაგრძელოთ საუბარი. Am procesi, უკვე ქართული ოცნებიდან იყო საპასუხო წინადადება, კი და პასუხი, რომ არა ეს მიუღებელია, იმიტომ რომ მათ მხოლოდ იმ შემთხვევაში წარმოუდგენიათ მინისტრების დარჩენა პოსტზე, თუ ისინი დატოვებენ პარტიას. Am procesi, გიგლა აგულაშვილმა მიიღო ეს გადაწყვეტილება, რაც მიიღო, რომელსაც მე ცხადი არ ვიზიარებ, არ ვეთანხმები, მაგრამ ეს მისი არჩევანია. Tinahidashvilma, Pata Zakharyashvilma მიიღეს ის გადაწყვეტილება, რაც მიიღეს და რესპუბლიკური პარტია არჩევნებზე მივდივართ. Ai am startidan, trebuie să-ți gamovațadet, oveli dre, uke ce ne ikneba, sarceno proces, nakarnahevi, sarceno campanii, nakarnahevi, arcevnepsi, huin sad, rapormit mir, smunacile obas, olkepsi, sia și da se șemdec, am asta tuis bolom de gavarkot. Ako je zalijem nișovovania, agnișna imisa, rom, telam procesi, მიუხედავად წინადადებების, ასე ვთქვათ, შინაარსისა, მისი მიღებადობის ხარისხისა, ემოციური მომენტებისა, პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილთან მეც და მინისტრებსაც ჰქონდათ ძალიან კონსტრუქციული, მშვიდი სათანამშრომლო ურთიერთობა, იმიტომ რომ ჩვენ თვლით, რომ მთავრობაში ყოფნით, უმრავლესობაში ყოფნით, ვემსახურებით ქვეყანას, არა საკუთარ ნებებს, ინტერესებს, ემოციებს და ამიტომ პრემიერ-მინისტრთან ჩვენ შევჯერდით იმაზე, რომ ამ ნაბიჯებით ჩვენ არავითარ შემთხვევაში არანაირ ზიანს არ მივაყენებთ, არც რომელიმე საქმეს. Romelsas romelime ministri uzgoba da amiton ministrebi Khidasheli Zakharyashvili ramodenime dghe gaagzeleben sakmianobas da asruleben sakmeebs da ase gadaabareben mas ukve akhla chercheul pireps ჩვენ ვაგრძელებთ ურთიერთობას, მე ვარ პარლამენტის თავმჯდომარე, მე მაქვს მუდმივი ბაზე თუ იყო საუბარი ბატონო დავით თავრობის წევრებზე იყო მხოლოდ საუბარი თავრობის წევრებზე რა? თავრობის წევრებზე, რესპუბლიკამ თავრობის წევრებზე იყო საუბარი. ეს მხოლოდ თავრობის წევრებს ეხებოდა საპარლამენტო თანამდებობებამდე, ახლა არავის ფანტაზია არ მისულა, იმიტომ რომ ამდენი უკვე ყველას ესმის, რომ ეს ასე ვთქვათ, საერთოდ რაღაცის მიღმა, რომ არჩევნების წინ საპარლამენტო ამბები აი დაირიოს. თუმცა ახლა გამორიცხული არაფერია. ყოველ შემთხვევაში მე როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, გამორიცხული არაფერია, რომ შეიძლება თქვენ არჩევნებამდე აღარ იყოთ თავმჯდომარე. Ჩია საქართველოს პარლამენტმა თავმჯდომარედ და საქართველოს პარლამენტს აქვს უფლება გადამაყენოს ამ თანამდებობიდან. ეს ის შემთხვევა არ არის, როდესაც ვინმე ერთ პიროვნებაზეა დამოკიდებული, ან ამორჩეველზე, მე ამორჩეველისგან ვარ პარლამენტში მოგესენებათ. Ასე რომ პარლამენტი როგორც ორგანო აგრძელებს ფუნქციონირებას, მე ეს განვაცხადე კიდეც ერთ-ერთ ბოლო სესიაზე, რომ ეს ნაადრევია, ასე ვთქვათ, ამ პარლამენტისთვის რაღაცა ჯვარის დასვა, რომ მორჩა. ეს პარლამენტი მორჩება მაშინ, როდესაც მე ახალი პარლამენტი შეიკრიბა. მანამდე ჩვენ შესაძლოა გარეშე შეხვედრების რეჟიმში მოგვიწევს მუშაობა, შესაძლოა სექტემბერში, შესაძლოა კიდე სექტემბერში საშემოდგომო სესიას გავხსნით და სესიებს შუა პერიოდში უამრავი მიმდინარე საქმე, რომელსაც ვაგრძელებთ და ვასრულებთ და ის ფუნქციები, რაც კონსტიტუციით და კანონებით ეკისრება პარლამენტის თავმჯდომარეს თუ პრემიერ-მინისტრს თუ მინისტრებს თუ ჩვენს ძალიან ბევრ პარტიის წევრს, რომლებიც საკრებულოს წევრები არიან, თვითმართველობის ორგანოებში არიან დასაქმებული თბილისის საკრებულოში სხვაგან, ყველა ვაგრძელებთ კანონით გათვალისწინებულ ფუნქციებში ყოფნას და მუშაობას, ვინც არჩევნებში გადაწყვეტს მონაწილეობას და კანონით ექნება შეუთავსებლობა, მოუწევს თანამდებობების დატოვება, მაგრამ დანარჩენი ვაგრძელებთ ცხოვრებას ჩვეულ რეჟიმში. Და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ რეჟიმიდან გამომდინარე კიდევ მეორე პრემიერ-მინისტრთან არა მარტო მინისტრების მიერ საქმეების გადაბარება განმობარებასთან დაკავშირებით, არამედ შემდგომ ეტაპზეც ეს თანამშრომლობა არის გარდაუვალი და აუცილებელი, ისევ და ისევ ქვეყნის ბედი გვაბარია და უნდა გავაგრძელოთ უშრები საბჭოს რეჟიმში პრეზიდენტთან, პრემიერთან და ასე შემდეგ. ბატონ დავით, გიგლა აგულაშვილზე უფრო ვრცლად რომ თქვათ, მის გადაწყვეტილებაზე რას ფიქრობთ თქვენ, რომელმაც არამხოლოდ რესპუბლიკური პარტია დატოვა, არამედ შემდეგ ორ საათში გავიგეთ, რომ ქართულ ოცნებას შეუერთდა. Რამდენად სწორი იყო ეს გადაწყვეტა? თქვენ თქვით, რომ არ ამართლებთ გადაწყვეტილებას, მაგრამ უფრო ვცლად რო გითხრათ, რატომ არ ამართლებთ ამ გადაწყვეტილებას? Მან განაცხადა, რომ სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება. პირველ რიგში მე მინდა ვთქვა ის, რომ დღეს ეს თემა არის აქტუალური თემა, ამიტომ მეც გარკვეულ შეფასებებს, კომენტარებს ვაკეთებ, მაგრამ დღეს 12 საათიდან მე ჩემი მხრიდან ამ თემას ვხურავ, ისევე როგორც რესპუბლიკური პარტია. გიგლა აგულაშვილი იქნება
დღეს 12 საათის შემდეგ, ასე ვთქვათ, ჩემთვის კონკურენტი პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, კონკურენტ პარტნიორის რაღაც საკითხებში, სანამ გვაქვს ურთიერთობა, ისევე როგორც ბევრი სხვა მინისტრი ამ მთავრობაში, რომელიც ქართული ოცნების წევრია, და უკვე ამ რეჟიმში ექნება ურთიერთობა და ყოველგვარი შეფასებები მისთაობაზე რა იყო, როგორ იყო, თავდება დღეს, ჩვენ ჩემი მხრიდან ყოველ შემთხვევაში და მე დარწმუნებული ვარ, ამას გაიზიარებენ ჩემი კოლეგები რესპუბლიკურ პარტიაში, რაც შეეხება თავად მოვლენას, დიახ, ეს იყო კივნეული, ემოციურად კივნეული თემა, იმიტომ რომ გიგლა გულაშვილი არ იყო რიგითი წევრი რესპუბლიკური პარტიის, მას ძალიან საპასუხისგებლო თანამდებობებიც ჰქონდა პარტიაში, აი მძიმე დღეებში, როდესაც არა მარტო ნოემბრის აქციების დროს, როდესაც გვიტყავდნენ, გვცემდნენ, გვაპატიმრებდნენ, გვარბევდნენ, გვავიწროებდნენ, არჩევნებს გვიყალბებდნენ და ყველაფერი და ყველაფერი, ერთად გავიარეთ ის მძიმე წლები ჩვენ რესპუბლიკურებმა გიგლა გულაშვილთან ერთად და ის იყო წინა პლანზე ამ ყველაფრის. Manamde mas konda zalyan, se tvkat, saintereso biografia prokurori, romelis Chabayoselian sakmes izieobda, sashelasvlebs departamentis khemzvoneli, Kakhetis prokurori. Sakmaot gamotsdili kadria, man didi roli itamasha tavad koalitsia kartuli otsnebis ჩამოყალიბების და მისი საარჩევნო მომართვის პროცესშიც. Ამიტომ რა თქმა უნდა, გულის დაწყვეტა არის, მაგრამ პოლიტიკურ ცხოვრებაში ასეთ რამები ხდება. ნაწყენი არა, ნატკენი ვიყავი, მაგრამ ამ საღამოდან ნატკენიც აღარ ვიქნები, იმიტომ რომ პოლიტიკოსები უნდა ვიყოთ მზად ხოლმე ამ ტიპის ტკენებისგან, მაგრამ ძალიან მალე უნდა გავუმკლავდეთ. თქვენ იყავით მზად, რამდენად მოულოდნელი იყო გიგლა გულაშვილის? გიგლა ჩემთან ჰქონდა საუბარი არაერთი ამ თემაზე, თავადაც ძალიან წონიდა ამ თემას, ასე ჯობდა, ისე ჯობდა, მაგრამ ბოლოს ეს ასე გადაწყვიტა. Მაგრამ კიდე ვიმეორებ, მე მგონია, რომ ამ წუთში ამ გადაწყვეტილებით ყველაზე დამძიმებული თავად გიგლა, მაგრამ მე მასაც მინდა მივმართო, მორჩა ეს დღე ხვალიდან, ასე ვთქვათ, იმ საქმეს დაუთმოს მთელი თავისი ენერგია და შესაძლებლობები, რასაც ემსახურება, იმიტომ რომ ის იყო კარგი მინისტრი, არა მარტო იმიტომ რომ რესპუბლიკელი იყო, არამედ იმიტომ რომ შეუძლია კარგად საქმეს კეთება. Კიდევ მეორე ამაში ვამბობ, იყო ძალიან ძიმე ბოლო წლებში, მე არ ვიცი სხვა რა ყოფილა ჩემთვის ამდენად პერსონალურად ტკივნეული, მაგრამ კიდევ მეორე ეს თემა მორჩა, მან გააკეთა არჩევანი და მორჩა. Და როგორც თქვენ თქვით, 12 საათიდან დაუთმობთ ისეთივე დროს, ვთქვათ, ოპონენტების კრიტიკას, თუ ეს საჭირო გახდება და მათ შორის გიგლა აგულაშვილის, როგორც ყველა სხვა პარტიის. ჩემი მასთან მიმართება იქნება ისეთივე, როგორც სხვა მინისტრებთან. Კარგ საქმეს გააკეთებს და მე მის გვერდში ვიქნები საქმეში. Რამე კითხვა იქნება და ისევე დაუსვავ, როგორც ნებისმიერ სხვა მინისტრს დაუსვავდი. Ანუ გადავდივართ პოლიტიკურ საქმიან ურთიერთობაში, ამ რეჟიმში გადავდივართ. რესპუბლიკური პარტია აღიქვამთ თავს ახლა ადამიანურ ურთიერთობებში? მე არ და ვერ შევცვლი იმას, რომ მე მაგალითად ვარ გიგლა გულაშვილის ვაჟის ნათლია. Და ეს ასე დარჩება და ადამიანური ურთიერთობები გაგრძელდება. საქმიანურ ურთიერთობებში ვიქნებით სხვანაირად, რა თქმა უნდა. რესპუბლიკური პარტია აღიქვამს თუ არა თავს ოპოზიციურ პარტიად? დღევანდელ ვითარებაში, საარჩევნო კამპანიაში, ყველა პარტია არის ოპოზიციაში. ყველა პარტია ერთმანეთთან კონკურენტულ რეჟიმში. საარჩევნო კამპანია და არჩევნების დღე, ეს არის ის დრო, როდესაც ძალაუფლება უბრუნდება უკან ხალხს, რომელმაც თავიდან უნდა გაანაწილოს ამ ძალაუფლების წილები და წონები იმ პარტიებზე, ვინც გადიან არჩევნებზე. ამიტომ ყველანი ოპონირების რეჟიმში ვართ. Მაგრამ თქვენ გულისხმობთ ხელისუფლების ოპოზიციაში ყოფნას? ქართული ოცნების სახელისუფლებო გუნდის ოპოზიციაში? ჩვენ ვართ ოპოზიციაში და ოპონირების რეჟიმში სახელისუფლებო პარტია ქართულ ოცნებასთან, ოპოზიციურ პარტიანაც მოძრაობასთან, ოპოზიციურ გაერთიანება პატრიოტთა ალიანსთან, ნინო ბურჯანაძის პარტიასთან, არავინ გამორჩეს თორე, ესე თავისუფალ დემოკრატებთან, თამაზ მეჭიაურთანაც ოპონირების რეჟიმში ვართ, თუ ის პარტიას ესე იგი ბოლომდე გაუძღვება ბოლომდე და ასე შემდეგ. დიახ, ჩვენ ვართ ოპონირების რეჟიმში პარტია ქართულ ოცნებასთან და ყველა სხვა კონკურენტთან, იმიტომ რომ ამ არჩევნებში ყველას კონკურენტი ვართ. Დიახ, ვართ ოპონირების რეჟიმში. შესაბამისად, მე დაუბრუნდები მკითხვას, რომელიც მე ბატონო დაუბრუნდეთ და რომელზეც თქვენ ფაქტობრივად მიპასუხეთ, მაგრამ ახლა ასე კითხავ. შესაბამისად, ქართული ოცნება როგორ ფიქრობთ, დაიტოვებს თუ არა არჩევნებამდე, არჩევნების დღემდე ოპოზიციის წარმომადგენელს, როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს? Ანუ მე შეეცდებიან პროცედურები, რომ გადაგაყენონ დიახ თავმჯდომარეობიდან მარტივად, რომ ეს მათი პოლიტიკური არჩევანი იქნება, ან წარმატებული, ან წარუმატებელი. არა, მე ახლა არ ვარ და ვერ ვარ დაკავებული რაღაცების გამოცნობით. ეს შეიძლება იმის თავში მოვიდეს თუ არ მოვიდეს. მე ამ წუთის მდგომარეობით
scăpăși araperi gamigia, rom condes sapuzueli. Dar cu șerbita rusă obiect. Arana irat, pirikit, kide geumnevit, premier-ministran, parlamentist taușdomares, am cuernis, or tanam de obispirs, act, isetive sakmiani da construcțiul urtiertoba, rogorț, conda ertituistin, otrituistin, da se șemdec. Rogorț tanam de obispirevit, cueni, funcțiebit, cueni pasul izgăbluiebi, iar constituții gacerili, da cuen cu elam, politica și ratcma unda unda șevdzlot. Sahemci po funcției șesuleba, sahemci po samsahuri, da politicuri interesebis sahureba am sacris, spis, zianis mi-u renevlat. E sa se ikneba. A ce e varaudeps, vin meram e șeetsteba, tu ar șeetsteba. Șeetsteba, politicura tarski dau ce, cum o pilot, vin meram e șeetsteba. Aha, ca să e bia, e să-ți ratcma unda. Batono, David, tkwen rogur picropt, an ra iți tamișe sahem. Bizina Ivanishvili, ramdenat ereoda im procesebshi, romelis vitardeboda Respublikur Partiastan dakavshirebit. An tkven piradat tu kondat masan am temebze komunikatsia da bolos ro diskutsia. Me ar rcheba shtabechdleba rom is ar iqo sakmis kurshi. Ეს შეუძლებელი ალბათ რომ არ ყოფილიყო საქმის. ხო, ამიტომ არ მაქვს შესაძლებლობა რომ არ იყოს საქმის. თქვენ ქონდათ პირადად მასთან კომუნიკაცია ამ თემებთან დაკავშირებით? Ნუ დაახლოებით ერთი თვის წინ საკმაოდ ესეთი ხანმოკლე. Მაგრამ ეს უფრო ამ თემებს არა, უფრო ძალიან ისე წაუმავლო თემებს ეხებოდა, იმიტომ რომ ვიძინა ივანიშვილი უკვე დიდი ხანია 2016 წლის მარტიდან ჩემთვის, ჩვენთვის რესპუბლიკელებისთვის არის არჩევნებში კონკურენტი პოლიტიკური პარტიის არამხოლოდ დამფუძნებელი, არამედ მხარდამჭერი და გულშემატკივარი და ცხადია ამ როლშია ის. დანარჩენი სხვა კიდევ მეორე სხვა ადამიანურ დონეზე ურთიერთობები ბიძინა ივანიშვილთანაც მაქვს და მექნება და ძალიან ბევრ სხვა ადამიანთან, ვინც პოლიტიკურ პროცესში ოპონირების რეჟიმშია ან რა ვიცი სხვა რეჟიმშია. თქვენ როგორ თვლით ჩვენ თუნდაც ჟურნალისტები საზოგადოება, ვინც ვადევნებთ თვალყურს მოვლენებს, რომელიც ჩვენ თვალწინ ვითარდება, გვრჩება ასეთი შთაბეჭდილება, რომ პირადად ბიძინა ივანიშვილისთვის რესპუბლიკური პარტია გახდა მიუღებელი. თქვენ როგორ თვლით ეს ასეა თუ არა? ეს ასე რომ არ ყოფილიყო, იქნებოდა თუ არა რესპუბლიკური პარტია დღესაც კოალიციაში ერთ-ერთი? მე მგონია რომ რესპუბლიკური პარტია გაცილებით ადრე იყო მიუღებელი პარტია ქართული ოცნების ძალიან დიდი ნაწილისთვის და ეს წლები აგრძელდებოდა. Da, დაკვირვებული თვალი ჟურნალისტის თუ პოლიტოლოგის თუ ექსპერტის ამას მე მგონი ძალიან დიდი ხანია ამჩნევს, იმიტომ რომ პარტია ქართული ოცნება იმ სახით რა სახითაც დღემდე მოვიდა, რა იქნება ხვალ კვირიკაშვილის მიერ რეფორმირებული, ეს მომავლის ამბავია დავნახავთ. Მაგრამ როგორც მოვიდა დღემდე, ეს იყო აი იმ ძალიან ძიმე წლებში, 2011-12 წლებში შეკრებილი ლაშქარი პრაქტიკულად ავტორიტარული რეჟიმის შესაცვლელად. Ამიტომ ძალიან ხშირად იკვეთებოდა ხოლმე იდეოლოგიური თუ სხვა ტიპის განსხვავებები ერთმანეთში ადამიანებს შორის და რა თქმა უნდა იყო მიუღებლობა რესპუბლიკელების. Მე მინდა გითხრათ რომ მაგალითად 2015 წლის მაისის მდგომარეობით 600 წამყვან აღმასრულებელ თანამდებობის პირს შორის 600 ანუ სამინისტროები და სამართველობა იყო 5 რესპუბლიკელი. Anu, ეს ძალიან ბევრ ამაში გამოიხატებოდა, მაგრამ მინდა გითხრათ რომ უშუალოდ და პირადად ბიძინა ივანიშვილთან რესპუბლიკურ პარტიას პრობლემები არ ქონია, სანამ ვიყავით ოპოზიციაში, არ ქონია სანამ ვიყავით ერთად და ბიძინა ივანიშვილი იყო პრემიერ-მინისტრი. Პირიქით, ჩვენ ძალიან ბევრ საქმეში ვიყავით პარტნიორები, შეგახსენებთ რომ რესპუბლიკური პარტია ბიძინა ივანიშვილმა თავად მიგვიწვია თავის მომავალში შესაქმნელ პარტიასთან საპარტნიორო პარტიად. Და მისი სერიოზული მცდელობა იყო იმისი, რომ რაღაცნაირად რესპუბლიკურ პარტია ქართულ ოცნებას პარტიულად ეთანამშრომლად და გარკვეული ფუნდამენტი შეექმნათ მომავალი პოლიტიკური საქმიანობისთვის. Თუმცა რაღაც ეტაპზე შესაძლოა ივანიშვილის და სხვებიც არჩევანის წინაშე დადგნენ, იმიტომ რომ როდესაც გამწვავდა რაღაც ურთიერთობები, როდესაც გამოიწვია ეს. თქვენ ამბობთ ფაქტობრივად, რომ ბიძინა ივანიშვილთანაც პირადად, ვიდრე თქვენ იყავით ოპოზიციაში და ვიდრე ის იყო პრემიერ-მინისტრი, არანაირი პრობლემა არ ყოფილა და შემდეგ აგრძელებთ კიდევაც, რომ ესე იგი პირადად ბიძინა ივანიშვილისთვისაც რაღაც მიზეზების გამო, როგორც ჩანს, რესპუბლიკური პარტია გახდა მიუღებელი. რატომ თქვენ როგორ ფიქრობთ? Იცით, მე არჩევა შეიძლება რომ ეს არის მხოლოდ
Respublicuri Partii Smiuge Bloba. Mă ceva ce aveți de barom, acum pro sa kmeguaks, a cota schoana e filosofiul gada azreba stanim, asta da ca și revit. Ratipis politicuri sistema, ca adgeba, cu ecana suahlu eshanepsi, amaze miuti teps, tavat partia cartului ocnebis. Arceevanii, cum arceevanii, ert partiul regim și Zavides, Tomas Sespolo, Respublicul Partia Stana Rutkhams, Martalian Tavari, tema e cu Respublicul Ocnevi Surtiertova, magram, zogadat ert partiul imhari fundamentul iragați umbraule sobis Arseboba, Parlament și Tauroba și amaze miuti teps albati siți cum ai ministrii tu partia asta toate ben, mi s-a rebiare nedegive halchi, tu partia, sau partia și el, mașin miurebel. Esaris Rogorčans Hedva, partia cartului Ocnevis, da, care mi-a fost obru, ert pirone bazean, orzean, șuidze, Esaris Arcevani, mi-a omis tau bazem com, da, sau bari, Gheorghi Curica Sultan, Romelic, ghidem meu reb, Hedveb și da, stil și da, Girebuleb și talent, tot aram gangos, hoeb și un, pe urs, alte maze, dar mai am concretul sakit, se politicului sistem, am cu eranas, Rad să adgeba momovalși. Ac me valdebulat ce autoale tauvi, mi spui, ca meziere vine ce mi cuhili, da, ce tare cost ce mi cam od stile bați. Torom am cuhana și ramden germe unahet imisim steloba, drum uprostrapi de efecturi reforme bistuis, sa ciroi ho, se tocat pro monolituri, ert partiuli sistema cuhana și. Zusta tase mohta orietas odhcel, sodesat sa prezidentul Arčevanovič Kamardžebulova Mihail Saakašvilma, Canadschada, da, guitra, oila partener, șvehla, Mișal Mošalet, partie, individual, samodit, čemtan, național, modraubaș. Da, Zurab Joani asta, Nino Burdžanadzis, partie, ma, asetska, aketeska, aukum, stavent, partie, vida, ce urte, național, modraubaș. Manam de asetive, Ovlenevskom, da, adgili, aib, kam sa hurdia sperioči, vașin da idzaba, uitare, ba, koja naši, da, medsta, beurit, onac, ile, șem strevat, imam bebis, Protestații, cați, guali magii, șigni, da, hlebi, ca și protestații, ca și da. Amito, am garda teoriului, am bebisarom, ratomaris, garda uali, auțile, blub, am cuernistuis, schoada schoa, se tocat politicuri, cu pebis, arseboba, te sarari, auțile, beli, ubedureba, raval partiul, ba. Esaris, auțile, beli, saciruba, esarari, garda uali, ubedureba. Amito, memgoni, achetaris, hedva, da, Republicile, sa ce gweheba, nu, cuen, miuheba, tu mi s-a rovart, sotani, holme, atni miuhavit, parlament și magram, pe sroge, kitha, sa zoga doi bașie, se egi, Republicile, sunt miuhavit, cu alaferi. Zoga cum a copilul, cu amintit, zoga cum a copilul. Am tot cuen, tani mar teba, se elevar, agața, uprom, zaprati, gznoba. I o tuara este, agața, tueni, ძალიან კაფიო პროდასავლურობა. Ამაზე იყო ლაპარაკი განსაკუთრებით იმ მომენტში, როდესაც უკვე ზედაპირზე ამოვიდა დაპირისპირება და რესპუბლიკურ პარტიას შორის. მაშინ თქვენმა თანაგუნდელებმაც განაცხადეს კიდევაც, რომ დიახაც, სწორედ თქვენი პროდასავლურობის გამო ხდებოდა თავდასხმა რესპუბლიკურ პარტიაზე. Მე თუნდაც როგორც ჟურნალისტმა რომ თქვა, მე ვხედავ რომ Sabolo datova coaliția a este capio protasaulurma partiebma. Magram orozu ise jurnalisturi tu politicuri obiecturi ba guibizge sori vest cu enstamets isi ce unișnot rom Republicuri partii spre coaliții datoe ba standertat partia cartului ocneba datova aseve im halchmats vinz camuri ce oda soret amguari antidasauluri. Coaliția și vreți percebian. Ara, arcebian asta. Arik tebian siași. Siași knebian. Ara, mi-a zgav si ramar smeni, iadam rețul, m-a stavat asta cu esot, ce înțalcă mi-a duit arcebian zeu. Irta de timp, m-a gurat smevici, da, sturebulia, conservatorul partii idan, zuia zi zigurida, și s-a zluat mi si ramo de nume colega, dar ce siași. Rețul, arcebian, meci auri, da, mi si tanamoazrebi, arcebian, asta rom, eset agunișnot, am tot, mi-a acmindat zalem ca pioico. Sarcenu campaniași, sarcenu campaniași. Cuecneba, mțoave, debatebi. Naționale ptanac, iketac, aketac, ma șoris cartul ocnebastan. Zalian beursakit și me viknebi criticului, iksadac criticas se kneba sapudzueli. Magram, rače heba proda savlurobas, cartul ocnebis, Gheorghi Quiricașvilis, Bidzina Ioanișvilis, im halchis romesat, hedaurot, itkos partia și țina planze galmodian. Me armax aranaeric, itkos nișan. Rače heba, schoarames, sakmarisia tuara, erti Republicuri partia, erti cartul ocneba, erti tauspal democratia, erti schoa, imamocanebis, ce s-a sulubrat, ați kvehana sudgas, indare, ertromenime partias, acrat pomda pasuhiari și mdegi. Auci levelia,
pro-europuli, pro-dasavleli, democratiuli, ძალების consolidația. Im შემთხვევაშიც კი tu აღმოჩნდებით ისე რომ რესპუბლიკელები ვიყავით ხელისუფლებაში, თავისუფალი დემოკრატები იყვნენ ოპოზიციაში, ბოლო ორი წლის განმავლობაში. Მაგრამ ამ კონკრეტულ საკითხში ჩვენ ქონდა უმჭიდროესი თანამშრომლობა ერთმანეთთან. Ხვალ თუ შეიცვლება ვითარება და თავისუფალი დემოკრატები ახლა საუბრობენ რომ შესაძლოა თანამშრომლობის რეჟიმში იყვნენ ქართულოცნებასთან, მე ეს მიხარია და თუ ეს ასე იქნება, ხვალ ზეგ თუ ხელისუფლებას ჩვენ მივიღებთ ასეთს კოალიციურს, და იქ თავისუფალი დემოკრატი იქნება და არა რესპუბლიკელი, მერე თქვა პირველში რესპუბლიკელი გამიხარდებოდა ხელისუფლებაში ასეთში, მაგრამ თუ ჩვენ არა, მაშინ თავისუფალი დემოკრატები იქნებიან, ეს კარგია. Ანუ თუ იდგმება ნაბიჯები თავისუფალ დემოკრატებსა და ოცნება შორის, ალასანიასა და იოანიშვილის შორის, შორის მე არაერთხელ დამისვამს კითხვა თავისუფალი დემოკრატების, მათ შორის ლიდერისთვის, აპირებენ თუ არა ისინი თანამშრომლობას სხვა პარტიებთან და მათ არასდროს ასეთი მკაფიო პასუხი არ მომწონს. მე ამას საუბრობ ვიქტორ დოლიძის განცხადება იყო დღეს, რომ ამას არც გამორიცხავს და არც მიაჩნია წარმოუდგენლად და ასე შემდეგ. მე ამაზე ვსაუბრობ მხოლოდ და მე კიდევ მეორემ ეს არის კარგი, იმიტომ რომ თუ ხვალ რესპუბლიკელები ვიქნებით ოპოზიციაში, ამ კონკრეტულ საკითხში ქვეყნის სტრატეგიული ინტერესების გატარების, დაცვის, არ ვიცი, ლობირების და ასე შემდეგ, ჩვენ უნდა ვიყოთ ერთად და ამას არ ეყოფა არანაირი ერთი პარტია ხელისუფლებაში, გინდ კვირიკაშვილი, გინდ უსუფაშვილი, გინდ სხვა. Моклет, чем пасухи машия, რომ პარტიებს შორის, ძალიან ბევრი, ეხლა თედო ჯაფარიძეს დავაბრალოთ რამე სხვა გარდა ევროპულ ამერიკული ორიენტაციისა, ნუ უბრალოდ ახლა ნამუსიც კარგი საქონელია და თედო ჯაფარიძე ამ პარტიის წევრია სულ დასაწყისიდან. ამიტომ ბევრია იქ ხალხი, მაგრამ მე არ ვიცი რას წარმოადგენს პარტია ქართული ოცნება თავიდან და ბოლომდე. Მე ვიცი რას წარმოადგენს პარტია რესპუბლიკური პარტია თავიდან და ბოლომდე. Მე არ ვიცი რა განწყობებისა, არ ვიცი ოცნების ზესტაფონის ორგანიზაციის დიდი უმრავლესობა თუ ლაგოდეხის და ასე შემდეგ. Იმიტომ თქვენ პარტიის შემადგენლობა არ ჩიქი ხდება, სხვადასხვაორის უნდა გითხრათ ირაკლი ალასანიას შემთხვევაშიც ყოველთვის ის მიჯნავს ერთმანეთისგან გიორგი კვირიკაშვილს და რამდენიმე ლიდერს და მთლიანად ქართულოცნებას. მაგრამ მე ხედავრობ ჯერჯერობით ქართულოცნება ამ კონკრეტულ საკითხში, დასავლური ორიენტაციის საკითხში, ნატოსთან ურთიერთობის საკითხში, ევროკავშირში ინტეგრაციის საკითხში, დგამს ძალიან სწორ და თამამ ნაბიჯებს, ამაში მათ აქვს და ექნება ჩვენი მხარდაჭერა. Და რესპუბლიკური პარტია, უსუფაშვილი ან ხიდაშელი ან ვინმე სხვა, ხელისუფლებაში მყოფი არ მყოფი, ეს არა და არ არის და ვერ იქნება რაღაცა ლაკმუსისის, რომ აი თუ ვართ, ესე იგი, სწორად მილისაქმე, თუ არ ვართ, ამაზე ექსკლუზივი არც ერთ პარტიას არ აქვს. ამასთანავე, იქ სადაც არიან რესპუბლიკელები, ყველა დანარჩი მოქალაქე შეიძლება იყოს შვიდად. Უფრო შვიდად შეიძლება, ვიდრე ვთქვათ ოცნების შემთხვევაში, რომელიც ჩამოყალიბების პროცესშია. Მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ის ყალიბდება ანტიდასავლურ ძალად, მაგრამ კი ნახეთ ჩვენ რომ განსაკუთრებით ბოლო ეტაპზე ჩვენი საპარლამენტო საქმიანობის უამრავმა ადამიანმა გამოამჟღავნა სრულიად განსხვავებული პოზიციები და შეხედულებები იმისგან განსხვავებული რაც ჰქონდა ივანიშვილს ამ თემაზე, ღარიბაშვილს, კვირიკაშვილს და ასე შემდეგ. მაგრამ ლიდერები შეიძლება სხვას ამბობდნენ, მაგრამ ეს არის იმის მიზეზი, რომ როდესაც ბიძინა ივანიშვილი პარტიას ქმნიდა, ან საარჩევნო სიას აკომპლექტებდა თავისი პარტიის 2012 წლის ზაფხულში, იქ ეს კითხვები არ იყო მთავარი. Იქ იყო იმ ავტორიტარულ რეჟიმთან შებრძოლების უნარი და შესაძლებლობა ჰქონდა თუ არა ვინმეს და ვინ გაუძლებდა იმ წნეხს კონკრეტულ რაიონში მაჟორიტარულ კანდიდატად რომ წასულიყო. სხვა კრიტერიუმით ხდებოდა შერჩევა. შემდგომ ეს ხალხი გაყვა იმ გეს, რაც ჰქონდა ივანიშვილის კოალიციას და ჩვენ კოალიციური შეთანხმებაში გავაფორმეთ ეს ყველაფერი. მახსოვს მაშინაც ივან ვიძინამ გოგი თოფაძე თავისთან მოიყვანა თავის რეზიდენციაში და იქ მოაწერინა ხელი კოალიციას და უთხრა, გოგი ნახე აქ ნატო წერიაო და იცოდე ამას აწერ ხელსო. Და ხელი აქ მოწერილი გოგი თოფაძეს იმ ნატოში გაწევრიანებაზე. მაშინაც როგორც ჩანს, მას ნაკლებად აღელვებდა ეს თემა, სხვა თემები იყო უფრო საინტერესო. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ამბავი, რომ ამ საკითხში ექსკლუზივი ვისაა და ვინ უფრო მეტად არის, ეს თქვათ, რაღაცა პროდასავლელი თუ პრონატო, მაგაში კი არ შევეჯიბროთ ერთმანეთს. კონსოლიდაცია გვჭირდება ამ საკითხებში. ახლა ბოლოს როგორც იქნა მოვაწერეთ ხელი მრავალპარტიულ განცხადებას საქართველოს დასავლური ორიენტაციის თაობაზე.
ეს განცხადება, რომელიც 8-ში მოესწრო ნატო სამიტის წინა საათებში. Შარშან სექტემბერში დაიწყეთ ამაზე მუშაობა. Და გაოგნებული იყვნენ ჩვენი უცხოელი პარტნიორები, კი, მაგრამ ცალკე უსმენთ ალასანიას, ცალკე უსმენთ დათო ბაქრაძეს, გისმენთ შენ, უსმენთ ღარიბაშვილს, კვირიკაშვილს, ივანიშვილს. Ყველა ერთნაირად ლაპარაკობთ. Რა გახდა ერთ ქაღალდზე ხელის მოწერა? Ai esari, ჩვენი ერთ-ერთი დიდი უბედურება, და ამაში იყო ჩემი როლი პერსონალურად, როგორც პარლამენტის თავმჯდომარის, როგორც რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლის ამ კოალიციურ სისტემაში, და რა მარტო კოალიციურში. Იქეთ ოპოზიცია, იქეთ პრეზიდენტი, ჯერ ერთი, მერე მეორე, უამრავი თემები და საკითხები იყო. Ამას ჭირდება მოგვარება, ამას ჭირდება შეთანხმებები, საჭიროა ნაბიჯების გადადგმა ერთმანეთისკენ, საჭიროა დებატები ბოლომდე, იმ მიზნით, რომ ბოლოს შევთანხმდეთ. Და რა იმ მიზნით, რომ თავიდანვე ვიცით, რომ ჩვენ უნდა დავშორდეთ ერთმანეთს. Am procesi, partia Kartuli Otsreba, ჩამოყალიბების სტადიაზეა, antidiscriminațiului canoni რომ მივიღეთ, parlamentul, ორი წლის წინ. Როგორ მივიღეთ? Ეს იყო უმძიმესი პროცესი. Მაშინ ბიძნევანიშვილი აღარ იყო ოფიციალურ თანამდებობაზე. Მაგრამ მას მოუწია პარტია ქართული ოცნების წარმომადგენლების, პარლამენტში წარმომადგენლების. Ნუ არ ვიცი, რამოდენიმე ათეულ მათგანთან ინდივიდუალური საუბარი, დარწმუნება, ზოგჯერ დარწმუნებაზე ცოტა კიდე მეტი და ასე შემდეგ. Imistuis rom, es halki daerțmunebina, rom es canoni, ar angreus cartul gens, cartul tradițias, ar arugeus ჩვენს თვითმყოფადობას. Ეს პირადად არწმუნებდა? Დიახ, პირადად. Დიახ, პირადად. Ამით მე რისი თქვა მინდა, რომ ეს განსხვავებულობა შიგნით პარტიაში ყოველთვის იყო და ეს ახალი არ არის, მაგრამ მე სურვილი მაქვს, რომ ახლა უკვე რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი კონკურენტი პარტია ქართული ოცნება უკეთ ჩამოყალიბდეს იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც არის სურვილი რომ ჩამოყალიბდეს, მე ვიქნები მოხარული, მქონდეს კონკურენცია მეტ დემოკრატიულ პროდასავლურ პარტიასთან და არა ის რომ მქონდეს ექსკლუზივი, რომ ყველა დანარჩენი რაღაცა შავნელი ძალაა და აგერ ერთი ვარ კარგი. Მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენ არ გვინახავს ინფორმაცია იმის შესახებ და არ გაგვიგია რომ მრეწველების ივე თოფაძე მეჭიავრი გავიდა რა თქმა უნდა კოალიციიდან და უმრავლესობიდან, მაგრამ არ გაგვიგია იმის შესახებ რომ მრეწველების წარმომადგენლები თოფაძე პირველ რიგში არ გასულა ამ გუნდიდან და რჩება ივანიშვილი, მაგრამ თქვენ და გუნდიდან არ გასულა რას ნიშნავს? Ანუ ისინი არიან ისევ ბიძინევანიშვილის გუნდთან ერთად, მაგრამ ბიძინევანიშვილის კოალიციაში არიან, უმრავლესობაში არიან, კი. უმრავლესობიდან გავიდა ეროვნული ფორუმი. დიახ. საპარლამენტო უმრავლესობაში მრეწველები არიან, მაგრამ მრეწველებთან დაკავშირებით, მე მგონი ეს, არ ვიცი, მარტო მე ვიცოდი ესა, თქვენ თუ არ იცით, თავს ვავინიცის კიდე მარტო მე ვიცოდნია. Ვარ, ეგრე არ არის, ნამდვილად, შესაძლოა თქვენ გამოგეპარათ ეგ ამბავი, რომ მრეწველებმა თავად გააკეთეს ეს განცხადება, რომ არჩევნებში ჩვენ ცალკე მონაწილეობთ. Ანუ ოცნებასთან საომავლო გეგმები ამ საარჩევნოთ მათ აღარ აკავშირებთ. Ეხლა მე არ მინდა რამეზე სიტყვა გამექცეს და რამე ისეთ თქვა, რაც ჩემი სათქველი არ არის, მაგრამ მე ზუსტად ვიცი ახლა იგივე კვირიკაშვილის დამოკიდებულება ამ თემისადმი. Თუმცა, რა თქმა უნდა, მეც და რესპუბლიკელებს ჰქონდა ეს კითხვა კვირიკაშვილთანაც და სხვებთანაც, რომ როდესაც ისე დაიძაბა ვითარება ამ გაზაფხულზე, როდესაც რესპუბლიკელებს ისეთ საკითხებში დაგვდეს ბრალი რაღაცეებში და მეორე პროკურატურაში საქმეც კი აღიძრა ამ თემებზე, რომ აქ ახლა ხალხო შევხედოთ ამ ამბავს. Აქ ხომ ნათელია რა უნდა გაკეთდეს. Მაგრამ მე შეგახსენოთ, რომ გოგი თოფაძეს განცხადება ჰქონდა დაწერილი, რომ რაღაცა ერთ-ერთი კანონის მიღების შემდეგ აპირებდა წასვლას. დიახ. ეს განცხადება მან ესე ჰაერზე არ მოსულა. Ანუ შარშან შემოდგომაზევე იყო ამ თემებზე საუბარი, მაგრამ საქმეზე რომ მივიდა, მაშინ როგორც ჩანს არ ვიცი, ვიღაცამ იფიქრა, რომ ეხლა თუ ამ ფონზე ბრეწველებს ან თოფაძეს ან ვინმეს ვეტყვით, რომ ახლა თქვენ უკვე იმდენად წინააღმდეგობაშია გაცხადებული ამოცან მიზნები და თქვენი პოზიციები ერთმანეთთან რომ ჯობია დატოვოთ, შესაძლოა ვიღაცამ ჩათვალა, რომ ამით რესპუბლიკელები ნამეტანი არ გაძლიერდნენ. Და მე მგონი ამით დაზარალდა თავადოცნებას და დაზარალდა ქვეყანას. Იმიტომ რომ აღძრავენ საქმეებს ეგრე რესპუბლიკელების წინააღმდეგ სასამართლოში. Სასამართლოს საქმე პროკურატურაში პროკურორმა აღძრა საქმე, ხო, მრეწველს პროკურორამდე არ მიუწვდება ხელი. პროკურორმა აღძრა საქმე და პროკურორმა დახურა ის საქმე, რაცა დახარო არაფერი იყო იქა. მაგრამ თავისთავად პოლიტიკურად მე მგონია, რომ რაც უფრო ადრე ჩამოყალიბდებოდნენ ოცნება იმასთან დაკავშირებით, რომ თავის რიგებში ვის როგორ გაუძღვებოდა ხვალა მის თანაპირებდა პარტნიორებას, ეს კარგი იქნებოდა ყველასთვის. დიახ. მათ შორის ქვეყნისთვის, იმიტომ რომ უამრავი ძალისხმევა დაგჭირდა ყველას. პირველ რიგში ისევ ქართული ოცნების წარმომადგენელი თედო ჯაფარიძე იყო გატანჯული. იმიტომ რომ ნებისმიერ ასეთ განცხადებაზე, რომელსაც ნაციონალური მოძრაობის ესე იგი კარგად აწყობილი ქსელი მე თოფაძეს წამოწდა ორი სიტყვა და ეს უკვე სოფლიოს ყველა ენაზე ნათარგმნი ცნობილი კოლეგების მიერ ჩემ ხრიდან მიდიოდა ყველგან.
ყველგან. Tumsa este amasul mari, rodesat erti da givesi. Ești gavi gemar, rodesat, odhoza, șuidi, evri dan, umbra, lăsova, și erti ragața, sau obrod, da, cu ladana, ce înscoas. Nu rad cu ladana, rog, gasa gebe, politica, și e sasia, ui, e nebdne namas, da, am da guazara la vehla, chiar da ucțevia cu ecana. Magram, zalian beur sakit, și mechne, am chide gheum nebit pretenzia, ma chideți, e sari democratul reforme bistema, e sari zalian beur iscoani un sebi, e ghive braval partiul obis, e ghive urtier tobis, s-a zugat doi bis gamtlian obis, urtier tobis oponent eptan, zalian beur iscoa teme bia, magram. Republica de Bizgareșe, cartul Iotsneba, Trevandel în gomare obiți, sad mi-a canep, scoia ca ara da sau letschen, es arikne basori da sau martlen ce în credan, dar cu la perioada ce am uște bace. Marto Brețoleb, să-i mintom un bic, Aris Magalitat, Lord Kipanice, Cantaria, Giaciuliani, Romlebiți, agretue gamu ircevian. Mie era pe suerge, tu ești magram, da velo, tot mobile ne simt ori mai hoala pireps, oțneba, pavisis, gamu cu nebas. Prezentațias, mi-e asevit odi, neta, ăla s-a problemă, arăt cu ecana și arsebops, i se ve martiva ticos camos orebadi, pentru că este tema camos orebadi, ta aseve met visurul de cept visro, i se ve optimistul ati cu gansko bilo, ăla s-a sakitri, aseve țarmate vit mogardeba, rogor sunt goniaru, concretul la test sakitrebi, drevan del realuba și mogardeba. Magram, kideva bobu. Ეს არ არის თვითდამშვიდების საშუალება, არ ჩემთვის, არც ხვისთვის, იმიტომ რომ გაცხადებულად პროდასავლური და არ ვიცი, პრო ვაშინგტონური, ნიუ-იორკული ძალაყავდა ამ ქვეყანას ხელისუფლებაში საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, მაგრამ ძალიან ბევრ სიკეთესთან ერთად ძალიან ბევრი ტრაგედია და უბედურებას დააწია ამ ქვეყანას. ამიტომ ეს არ არის ერთადერთი ლაკმუსი, ნატო უნდა ვინმეს თუ არ უნდა. Იმ ნატოსთან და ევროკავშირთან ერთად კიდე რა უნდა? Კიდე რამდენად სტაბილურ ქვეყანას აშენებს? Კიდე რამდენად გრძელვადიან რეფორმებს ატარებს? Კიდე რამდენად წარმოუდგენია თავისი თავი საქმის მსახურად და არა ქვეყანა თავისი რაღაცა ინტერესების ასპარეზად? Ძალიან ბევრი ასეთი ნიშანი საქმეა. Ეს არ არის საკმარისი, მაგრამ ჩვენი არხის გადასახედიდან ყოველ შემთხვევაში ასე ვიტყვი რომ ეს არის სავალდებულო, როდასავლურობა, წინაპირობა ყველა პარტიის. Იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი თქვენს არჩევანი ქვია თქვენს გადაცემას, სინამდვილეში ეს არის ერთადერთი არჩევანი. Ყველა სხვა, ვინც ლაპარაკობს იმას, რომ ჩვენ თითქოს გვაქვს სხვა არჩევანი, ასევე მისაღები, ასევე არაუშავს, ასევე სწორი რუსეთთან ერთად ნეიტრალიტეტი, კიდე არ ვიცი, დიდ კავკასიურ სახლში გავერთიანდეთ და ყველა დანარჩენ დავიწყოთ. ეს არის სინამდვილეში არა რეალისტური ყველაფერთან ერთად. Იმიტომ რომ ვიღაცა შეიძლება მზად არის, რომ დაბრუნდეს ისე რაღაცა სხვა წარსულში, როდესაც მაღაზიაში იყო ორი სახის ძეხვი, მაგრამ ჰქონდა გარანტირებული ხელფასი. Და ცხოვრობდი ბინაში, სადაც არ ვიხდიდი რაღაცა გადასახადს. Და არ ჰქონდა თავისუფლებები. Ვიღაცისთვის ეს შეიძლება მისაღები ამბავია, მე რა მოხდა. Იმიტომ რომ ადამიანებს ძალიან უჭირთ თავისუფლების ტარება, უჭირთ რისკის გაწევა, უჭირთ რაღაცა კონკურენციაში შესვლა. ეს გასაგებია. Და ბევრ ადამიანს რაღაცა ნოსტალგიები აქვს. Მაგრამ მე იმ ადამიანებს მინდა უთხრა, რომ ეგეც წასულია უკვე. გადაიხედონ ეგ ერე კავკასიის იქეთ, რუსეთში და ნახავენ, რომ იქაც აღარ არის ეგ ამბავი. Იქაც იქ სხვა ტიპის უბედურებაა უკვე და იმ უბედურება, ანუ ის ბედნიერება თუ არის, თუ ბედნიერება იყო ბჭყალებში, ვინმეს თუ ნოსტალგია აქვს ძველზე, რა რუსეთი კარგად გფარველობდა თუ არის, გვინახავდა თუ რაღაცას გვიშვებოდა. Მორჩა ეგ ამბები, დამთავრდა. Და შევხედოთ იმ რუსეთის გარშემო, რუსეთთან ასე ვთქვათ ნორმალურ ურთიერთობაში მყოფ ქვეყნებს, ყაზახეთს, ბელორუსს, კიდე სხვებს. Აბა ნახოთ ისინი მიირტვიან ისე ვიქ, სადაც ზოგი ჩვენი პოლიტიკური ლიდერი თუ სხვა იმას შევ. Და გარდა ამისა არის მანიპულაციები. Რა ნეიტრალიტეტი, რომ მოდი ასე ვთქვათ, ქართულ საქმეს მივხედოთ. დიახ, ევროპული ინტეგრაცია, ეს არის ყველაზე ქართული საქმე, რაც შეიძლება დღეს ვაკეთოთ ჩვენ, იმისთვის რომ ეს ქვეყანა წინ წავიყვანოთ, სტაბილური გავხადოთ და ჩვენ რა გვინდა? Europa geografiului, cu argumenta. Europa, ce argumenta? Europa lui Ketil Dreoba. Europa, e mitog gândar, ce Europa lui Ketil Dreoba, nici n-au sras, schorebis Magaldones, usaptuebis Magaldones, tavisuplebis Magaldones, ert drăulat. Ez gândar, ce
და ევროპა ამიტომ გვინდა, იმიტომ რომ იქ არის ეს რეალიზებული. Ჩვენ მაინც ავიტოვებთ უფლებას, რომ ჩავთვალოთ, რომ თავისუფალი დემოკრატების კოალიციიდან გასვლის შემდეგ რესპუბლიკელების წამოსვლა ქართული ოცნების კოალიციიდან არის ძალიან საგანგაშო ინდიკატორი ქართული ოცნების პროდასავლურობასთან დაკავშირებით. Ჩვენი მოსაზრება, ჩვენი შტაბეჭდილება ასეთია. მე ახლა და თან ჩვენ ოცნებას ოცნებას ყირიკაშვილად და დანარჩენ წევრებად ჩვენთვის ეს არის ერთიანი. Ამიტომ ვერც მე დავყოფ. Ახლა მოვადრო და ვერც მე დავყოფ. Მე ვლაპარაკობ განზრახულობებზე, რასაც ხედავ, მაგრამ რას დავინახავთ, ვინ იქნებიან კანდიდატები მაჟორიტარები თუ სიაში, იმიტომ რომ ამ ტიპის საკითხებს ვერ აგვარებს მაგალითად 150 კაციან სიაში 9-10 ადამიანის რაღაცა სახე. Ამ ტიპის თემებს ჭირდება ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, შემადგენელი. Ამას ვნახავთ. Ai magalitat ყოფილი ministri Solomon Pavliashvili რომ ნახოთ შევარდნაძის დროინდელი ministri ქონების მართვის კობან არჩემაშვილი შინაგან საქმეთა ყოფილი ministri რომ ნახოთ სიაში რა სიფიქრა ვერცეც ვერ ჩავთვლიდი ამ თვალსაზრისით პლუსში ვერცეც ვერ ჩავთვლიდი ჩვენ ხომ ნახავთ პრეზენტაცია გამართება ხალხის და ყველანი ერთად ნახავთ რა სახელი გასახავს კი მაგრამ ეს რომ არ ვიმარჩიელოთ მე ახლა უკვე თქვენს გეუბნებით ამორჩეველსაც რომ არ ვიმარჩიელო თუ ირაგველის როგორ იქნება სია იმათი როგორ აოცნება რას უპირებს ქვეყანას და ამ შემდეგ მე ვთავაზობ ძალიან მარტივ გამოსავალს და უჭირებთ ხალხი რესპუბლიკელებს და აქ ყველაფერი გამოცდილია ყველაფერი ნათელია ჩვენ შეგვიძლია ურთიერთობა და პარტნიორობა იმ ადამიანებთან ვინც იქნებიან პარლამენტში ჩვენ შეგვიძლია დიალოგი ყველასთან ვინც საქართველოს მოქალაქეთან ჩვენი თანამოქალაქეების ნაწილს წარმოადგენს მიუხედავად იმისა ვეთახმები არ ვეთახმები დიახ ჩვენ და მეც პირადად და სხვებმაც ეს ჩვენ ცხოვრების წესი დავამტკიცეთ და ამ პარლამენტში დავამტკიცეთ მე არც ერთი წამით არ დამვიწყებია არც ერთი ამბავი რაც რესპუბლიკური პარტიის მიმართ ჩაუდენია ვიღაცებს, ვინც იქ აღმოჩნდნენ ჩემი კოლეგები პარლამენტში, მაგრამ არც ერთი წამით არ მიგზნობინებია მე მათთვის, რაღაცა რომ ეხლა მე ვზივარ ცოტა უფრო მაღლა, რაღაცა თანამდებობაზე და მე ეხლა შემიძლია შენ რაღაცა ფორმით, აი ესე ადამიანური თუ რაიც რა ქვია მაგას, სამაგიერო გადაგიხადო. ეს ამბავი პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩვენ უნდა დავასრულოთ. Მომავალ პარლამენტში საჭიროა ბევრი ხალხი და მე მგონია რომ რესპუბლიკური პარტია აუცილებელი კომპონენტია მომავალი პარლამენტის იმისთვის რომ ეს ურთიერთობები იყოს კიდე უფრო უკეთესი და წინ წავიყვანოთ ქვეყანა. ბატონ დავით, თქვენ თქვით რომ პროდასავლური ორიენტაცია ეს ნიშნავს ევროპული დონის ცხოვრებას. Ძალიან მრავალხრივი გააგებით. Მოდით პირდაპირ გეტყვით რომ ჩვენ აი რუსთავი ორის წარმომადგენლები ვერ ვგრძნობთ ბოლო პერიოდში მაინც და მაინც რომ ევროპული ფასეულობებით გვეპყრობიან ყოველ შემთხვევაში გულისხმობ რა თქმა უნდა სასამართლო ხელისუფლებას. თქვენ ამ თემასთან დაკავშირებით პრაქტიკულად არ გაგიკეთებიათ კაფიო განცხადება მიუხედავად იმისა რომ ჩვენი მხრიდან იყო ძალიან ხშირად პირადად თქვენ დავი მომართვა რომ თქვენ დაგეფიქსირებინათ თქვენი პოზიცია ვინაიდან ჩვენ სასამართლო ხელისუფლების მხრიდან უბრალოდ შევიწროებული ვართ ჩვენ არ გვაქვს სამართლიანი სასამართლოს უფლება არ დაგვიტოვეს უბრალოდ ეს უფლება როგორ ხედავს მოდით ასე ვთქვათ პოლიტიკოსი და ძალიან გამოცდილი იურისტი დავით უსუფაშვილი რუსთავი ორის წინააღმდეგ მიმდინარე საქმეს არის ეს პოლიტიკურად მოტივირებული საქმე თუ უბრალოდ დავა კერძო პირებს შორის მე ამ თემაზე იმდენად კაფიო განცხადება გავაკეთე თავიდანვე რომ მე მგონი ამაზე კაფიო არავისაც არ გაუკეთებია და მე მიმართე მე მიუმართე მოდავე მხარეებს. კიბარ ხარულაშს და მიხეილ სააკაშვილს. რომ გონს მოეგეთ და თავი დაანებეთ საქართველოში ისეთ თამაშებს, ისეთ ტიპის საკითხების წამოწევას, რომელიც ავნებს ქვეყანას. ეხლა მე თან არ მაქვს ეს განცხადება, ეს იყო ჯერ კიდევ შარშან, სექტემბერში თუ 21 დაძაბულობა იყო. იმიტომ რომ თქვენ ჟურნალისტებს გაქვთ კითხვის დასმის უფლება ვარაუდის გამოთქმის უფლება და ასე შემდეგ. ჩვენ პოლიტიკოსებსაც გვაქვს ასეთი უფლება, თუმცა პარლამენტის თავმჯდომარის რანგში მე კიდევ შეზღუდული მაქვს ამ ტიპის უფლებები და ამიტომ ვარაუდებს და რაღაცა ჩემს თეორიებს იშვიათად გამოთქვამ ხოლმე, მაგრამ მე მინდა გაგიზიაროთ ჩემი თეორია. კიბარ ხალვაში ითხოვს რაღაცა ძალიან ბევრ თანხას. ითხოვს ყველაფერს, თანხას არა, ითხოვს მთლიანად რუსთავი ორს. მაგრამ რა დაახლოებით რამდენ რა ზად შეფასდა მე. ანუ რის თქვა მინდა. მე არ ვიცი, მე იმდენად გაუგებრად მეჩვენება ეს პროცესი. იმდენად წარმოუდგენელი ამბები ხდება ხოლმე. იქედან, აქედან, იქიდან, რომ მე თანაბრად უშვებ იმ შესაძლებლობას, რომ ვიღაცა, ასე ვთქვათ, თქვენი მიკერძოებული
poziționirebit, ucumacopilos, undodes, ragața, tu ești problemele bișecuna. Am pirikit. Vinșeți le baisi. Am pirikit. Am pirikit. Mas visat, soret, tu ești șecnili problemi dan, sargeblis mireba, unda, șelua masconde, ma isknides am problemas. Kibar, Havaši, da, Mihail, Saakashvili, unen, am televizia asta, dacă au șirebit, zalien saeciu, urtier tobepsi, șemčneuli, zuel droși, cargat maxus, si sambave. Da, Rustav Jorma, Vardevis revoluției șemdec, im tipis Rustav Jorma, ramac, Vardevis revoluția gahada, șesazlebel, zalien sota hansgazlu. Arcerti, otricele ar copila, rom, თქვენ ასე თუ ისე სტაბილურად გემუშავოთ. Ახლა 4 წელი გავიდა და მე ვხედავ რომ თქვენ მუშაობთ, ეს კარგია. Მანამდე ძალიან ბევრი რამ მახსოვს, ახლა რუსთავერთან დაკავშირებით შეიძლება სპეციალურად მოვიდე და მოყვეთ ძალიან ბევრი რამ და ხშირად სხვა ხოლმე კითხავს რომ ვინმე ვთქვა ჩემს რემისი, რატოა რუსთავი 2. Მე ვარ ჩემს რე, იმიტომ რომ აც გარდაცვლილი და ცხონებული ეროსი კიცმარიშვილი ჩვენთან მოვიდა ახალგაზრდების ასოციაციაში სულ პირველ ხანებში 90-იან წლებში, როდესაც პირველი დავა ქონდა და ლია მუხაშავრია სწხოვეთ და ეხმარებოდა. Იქიდან მოყოლებული ვიცი აქაური ამბები. Ძალიან ბევრი საეჭო ამბები ვიცი. Თუმცა უნდა ვთქვა რომ ის რომ ჩვენ დღესაც მუშაობთ ეს უფრო ჩვენი თავდადების დამსახურება, იმიტომ რომ განსაკუთრებით შემოდგომაზე ეს სპეციფიკაზე გავიარეთ ჩვენ ფაქტობრივად მართველების სხვა სხვა და დანიშნული და ჩვენ თვლით რომ ეს მხოლოდ ჩვენი დაგვეტოვებინა შედობა საერთოდ აქ სხვა სიტუაცია. Მე მინდა გითხრათ რომ ეს თლად ასე არ არის. Თქვენ დადექით იმ თქვენი პოზიციის დასაცავად და მაგრამ დადექით სწორად არასწორად ვინ ვის რა მოწონს არ მოწონს ეს სხვა არის მაგრამ არ ამგონია რომ სხვა ადამიანებს თუ არ ვიცი სხვასაც რომ მოენდომებინა რომ ეს ყველაფერი ასე ლამაზად იქნებოდა მე ასე არ მგონია და ნუ გულისხმობთ ბევრს გულისხმობ ბევრს გულისხმობ მაგრამ საზოგადოება ჩვენს კვირტით იდგა საზოგადოებაში არასამთავრობო სექტორი და თქვენ უკაცრავად უკაცრავად ვიცით ჩვენ გულისხმობთ ბატონო მე მოდი განვასხვაოთ ერთმანეთისგან რაღაცეები მე მიუხედავად იმისა რომ თქვენ პოლიტიკური თვალსაზრისით ბევრი სხვა გადაცემა გაქვთ საინტერესოც არის ეს არის პროფესიონალი ჟურნალისტები გყავთ თქვენ რომ მახვილი თვალი გაქვთ რაღაცების დანახვის ეგრე ძალიან ბევრი ვერ დაიკვეხნის კოლექტივს იმიტომ რომ გამოცდილებაა და სერიოზული პროფესიონალიზმი აქვს ჩადებული ძალიან ბევრ შემთხვევაში ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე პირველი ხართ ვინც იკავებთ პოზიციებს ეს ყველაფერი ასეა მაგრამ არის მეორე ამბავი და მე ეს უნდა გითხრათ ისე როგორც თქვენ მეუბნებით მე რაღაცას ის რაც ჩემთვის არის პრობლემური და ნაკლი და ასე შემდეგ პოლიტიკურად მე მგონია რომ თქვენ ბრძანდებით ერთი კონკრეტული პოლიტიკური ძალის პროპაგანდისტული იდეოლოგიური სეგმენტის შემადგენელი ნაწილი ეს ასეა ახლა ეს ვიღაცას მოწონს არ მოწონს და ასე შემდეგ ნუ რა ქვია ეს ასეა და თქვენ ეს უნდა მიიღოთ და აღიაროთ ჩემი აზრით. მე ამაზე არ გეკამათებით და რატომეუნებთ იცით? ჩვენ ამის უფლება გვაქვს ასე რომ ციხოს. ამიტომ გეუნებთ. Თქვენ გაქვთ უფლება, არათუ მაგის უფლება გაქვთ. არამედ უფლება გაქვთ, რომ რუსთავერი რო აწერია, იქ თავში კიდე რაღაცა დააწეროთ, რომელიმე პარტიის დასახელება, ან ლიდერის დასახელება პირდაპირ. ან სურათიც კი გაიკეთოთ აქ და იქ რუსთავერი დაახატოთ. რა თქმა უნდა გაქვთ ამისი უფლება. Так შეგიძლიათ ჩვენ ვერხატავთ ქიბარ ხალბაში მუშაობს ხოლმე როგორც წესი ამ ლოგოებზე და ამიტომ ჩვენ ამას ვერ ვაკეთებთ. აა ესე იგი ქიბარ ხალბაში თუ ჩამოცილდება მაშინ შეგიძლიათ დაახატოთ მიხეილ სააკაშვილი და იაროთ ასე კი ბატონო ეგეც შესაძლებელია. მოკლედ ასეა თუ ისეა თქვენ გაქვთ უფლება იყოთ მიკერძოებული. თქვენ გაქვთ უფლება იყოთ პოლიტიკურად მოტივირებული. თქვენ გაქვთ უფლება გადასცეთ ტყუილი ტელევიზიაში. დიახ თქვენ გაქვთ ეს უფლება და ვინც ამით უკმაყოფილოა ტელევიზიის საშუალებით, მედიის საშუალებით, უნდა უარყოს, გამხილოთ, ან ის ნიუსი, ის გადაცემა, ის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს ასეა და ეს ასე უნდა იყოს. ვინც სხვანაირად შეეცდება ამის მოგვარებას, თქვენს რაღაცა პირის გაკერვას, რაღაცა საღაშურის გამოძრობას, რაღაცა კიდე სხვა რაღაცას წააგებს. თქვენ წააგებს. რა თქმა უნდა წააგებს. თქვენ არ გამორიცხეთ. თქვენ თქვით რომ შესაძლოა დიახ ამ ყველაფრის უკან ქიბარ ხალვაშის უკან იდგეს მიხეილ სააკაშვილი. მიხეილ სააკაშვილი ერთ-ერთი ვერსია თქვენ თქვით. ან პირიქით, ვისაც არ მოსწონს რას ვაპრობს ეს ტელევიზია, შეიძლება ის იდგეს რომელიც ცდილობს დიახ რაღაც გზით გაგვაჩუმოს. ვის გულისხმობთ ამ შემთხვევაში? მე ვერაფერს ვერ გამორიცხავ, ერთი რამე ვიცი რომ მე არ გავა. ვის გულისხმობთ, თქვენ რაღაცა ბიძინებანი გულისხმობთ. ძალიან ბევრია თქვენი კმაყოფილი კიდე უფრო მეტია თქვენით უკმაყოფილო პოლიტიკურ პროცესიას ვამო. და ეს ახლა ესეც ჩემ მოგონილი არ არის. იმიტომ რომ გარკვეულ პოლიტიკურ ძალას თუ პოლიტიკურ ლიდერს ამ ქვეყანაში ყავს მისი მხარდამჭერები და კიდევ მეორე პოლიტიკურად
Ai, ar vici, mi-aș rog rachetept, gada se mastu, sa gasa artopsu, films tu, ase șemdegan, news, mici zurișe sa hebro, gorga da sunt. E salke tema. Dar politicuri accente bit, politicuri șeperilo bit, tkuen caut, erdguli mom hrebi, da ma tkuen moțon hart, program tkuen caut, erdguli moți na am de ghe, visa tar moțon hart. Deci ne arim, politica șiț, business șiț, sa zuga doiba și sta cu elgan. Dar e scoela peri. Unda, ihos, canonis, parglepsi, mogoare bulida, gada scoate. Ce soret, amas oamu, soret, sa samartlu procesul, canonis, parglepsi, zalian sotaram. Icitra, amas oamu, ce soret, amas oamu, ben, igive, arasam taurobo sectorul, omeli, ce soret, ditit, gada, sa ta șori de organizație, nu mi-i sine hedeven, bizina Ivanișul, sam pola prisuca, nu bizina Ivanișul, evrucius rustavior, sa samartlu, sa li darum, aras, hoda, soret, sa ta șori, sa zoga doeba, ce mod gumazet, rustavior, ia seti sahit, da sule bulik, ne vot. Mie vicino, bizina Ivanișul, da, mie vicino, isarist, am sule. Ძალიან ისეთ სარისკო ნაბიჯებზე ცხოვრებაში ულია და 2012 წლებში ის რაც წამოიწყო მან ეს იყო ძალიან სარისკო ნაბიჯი მაგრამ მე ვერ ვუშვებ იმას რომ ის არის ამდენად თავის მტერი თავისივე შექმნილი პარტიის მტერი თავისივე ასე ვთქვათ იმ თავრობის იმ ხელისუფლების მტერი რომელსაც თავად ხარს უჭერს რომ ის თქვენ Gicrik ineb tikedan akedan, da amiti ukiduresad azianebs tavis tavs, taurobas, mi tavis partias da ase shemdeg. Asetad ver vicnob Ivanishvilis. Magram ushvebt imas, amave dros tkven ambobt rom kibarkhavashis ukan sheizleba Mikhail Saakashvili Mikhail Saakashvilisgan am protsesidan sargeblis meti araperi miugia mas. Rustavi ortan kibarkhavashis brzolas Mihail Saakashvilistvis sargeblis meti araperi ar moutania. Imiton Rustavi ori mushaobs, agerbs Eduardta tkven sakmes aketebt, rogorc gindat ise mushaobt, ari es problemebi, romelis ari gaçedili, romlis taobazec, ese igi Vere satanado arhebita, ase shemdeg, soplio, ake, tiket, hari, erti ubedureba, amaze uketest, amaze meti, rasheleba, gaaketos, Saakashvilistvis, vinmem, mi-e zinela carmo midge. Paradoxului ca ți-a debat, ba, cred că ești cartea. Paradoxul ăsta, ba, amaze, ese sakve, ase, ba, n-am credea și eu, tam temas, ba, ram, ertrames getruit, ahla, ise, ca fi opoziție, ptana, ca și el. Iho dror, odisa, Rustavi Oris, sakitx, saptre, șeukna, șevarna, zistros, Mașinelma, Helsplon, da, fizicurat, ce musul a Rustavi Orși, adică absolut. Didih ne sindic, oigam, ba. Da, fizicuri și heba, Rustavi Orș, ca cere, bis, ca ciume, bis, da, se șemdeg. Da, în procese, s-au sandreșit și mocua, pe uriram, macioris, parlamentist, stau și domarez, gata, goma. Zurab Joanies. Ahlamet, cu ege umnebit. Arce unebit, ce mdeg, ahlamet, arce, parlamentist, stau și domarez, uicnebit, tu, se ege, arvici, stau și domarez, arvici, mera. Tut cu ege. A când dar ce nu s-a numit am tânărul de bazevar. Tut cu el, zâlis camu care nebit, anu zâlit, vin me problema ce gicnit. Ai problemi ce gicnidan, hutsuci, mi-au tovem tânărul de bobas. Te am sau probă de timaze, și ik nebit oare ik nebit auzi domariu. Amas rato vam bob, mi-amit mi umarta o coelas. Saakashvilis, Ivanishvilis, Haluas, Nikas, Petres, Paulus, tau vigatseps. Rom, es tema, Ro, arceune bistin, modi romelme televizia, ikne brogorme gacerdes, an ikne brogorme tweet gavacerot, an ikne tweet dazia neva mi vikenot, aseșem, aseșem, dek. Es arikne bese marti i ambavi, dar arabi s-ar șerce bese, vin sa unaga. Arikne bat zalist opasi, tu es mohteba magalitat sa samartlos gzit, me vgulis cum ce-n trece vita ne soret sa casa sa civari, uzena es sa samartlos și magram ce-n informații, uzena es sa samartlos, ganhil vasat ski arapireps. Ce-n sa civari, zaci masnișne, car moi bași mireba sa arapireps, zaci masnișne, asum zala și dar ceva, sa cala cu sa samartlos. Sa samartlos, ca dați metile, stavi si cesebiak, asulebiak, zalieni și uiatat mina haus, me cagebul imhare, ca sa cutem cacatoloși, romeli sa samartlos, ca dați metile, aghiareps, da, emorcileba. Mitumete simpirovev și rusat, ce ni s-a samart cu ahlau, cu elam hridan galan zgulia, cu elam hridan autoritate ce la hulia, dar mas arane la tarșe uți cu heli, arts murusi sistemam, dar arts pe urma scoatemam, am tot side gai hedau cu elau cum a copilul, raga dați cu etile la țară, noi cu scoela am obsru, arame iama s-ar da pe morcile, dar va ghiere. Ase, șors verța alt. S-a samart cu gadați cu etile, stuar, da pe morcile, mașin micu au sac me caosis, când cu ența meț. Mecmelis, ძალიან ძიმე თემები, აგერ არჩევნებზე. Და შეიძლება არჩ ამ მომიციოს სასამართლოში სიარული, ჩემი ოქმებით და ბევრი სხვა რაღაცეებით.
მაგრამ ეს არის გზა. Ეს არის გზა. მითუმეტეს დიქტატურების გაფორმება სწორედ ძალიან ხშირად სასამართლოს გზით ხდება ხოლმე. Ძალიან ბევრი რამ ვიცი და ამ ქვეყანაშიც ბევრი რამ მინახავს. Მაგრამ მე ამ ვითარებაში ვერ ვადრი იმ სიტუაციებს, რაც იყო მაგალითად 2007 წლის ნოემბერში. Და ნახეთ და გამოვიარეთ. Ის აღარ ხდება და არ უნდა მოხდეს. Სასამართლო გადაწყვეტილებას კიდევ მეორე აქვს თავისი, რა ვიცი, ინსტანციები და ასე შემდეგ. Მაგრამ ვინც თუ არც ერთ ინსტანციაში ჩვენ რეალურად სამართლიანი სასამართლოს ძალიან მოკლედ გეტყვით რა. Ნაციონალური მოძრაობისთვის თუ უნდა ვინმეს პროცენტის გაორმაგებას ვერ გეტყვით, მაგრამ მინიმუმ 1/3-ის მომატება, რაც შესაძლოა ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს საარჩევნო პროცესებში, უკვე პოლიტიკურ პროცესებში. Მაშინ თქვენ უნდა გაგაჩეროთ არჩევნებამდე. Თუ ვინმეს ეს 60-ანა აქვს, რაგვარის და სახელის ადამიანს არ უნდა იყოს ის, მაშინ მან ეს უნდა გააკეთოს. ბატონ დავით, კიდევ ერთ ინსტანციაზე უნდა კითხოთ აუცილებლად საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებით, რომელიც უკვე მეორეჯერ განიხილავს ჩვენ სარჩელს და ეს მოხდა იმის გამო, რომ პარლამენტმა მიიღო ღამით. Გვახსოვს ჩვენ კანონში ცვლილებები, ისე რომ ვენეციის კომისიის შენიშვნებსაც არ დაელო და რესპუბლიკებს ხმა არ მიუციათ. ღამით, როდესაც გამართა გვიან დაინიშნა ეს ხდომა, არანაირი სხდომა ჩვენ 9 საათში მუშაობა შეგვიძლია. 9 საათი ჩვენ პარლამენტის სხდომა. Რა თქმა უნდა, დარღვევას არ ქონია ადგილი, მაგრამ საუბარია იმაზე, რომ ძალიან სწრაფად მოხდა ეს ყველაფერი. აქედან გამომდინარე, ამან უკვე თავისთავად გააჩინა კითხვები, რომ რატო ხდებოდა ეს ასე სწრაფად, პლუს ამას ამოწმებდა, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციები არის. საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებით ბოლო იყო კეთილი, იმიტომ რომ ვენეციის კომისიის პრეზიდენტის, მთავრობის, პარლამენტის პოზიციები შეჯერდა და ის კანონი არის ახლა ძალაში, რაც შეჯერებულია ყველა დონეზე. მე ამით კმაყოფილი ვარ, ვარ უკმაყოფილო პროცესით, რომელიც განვითარდა, მაგრამ ბოლო მომენტში მოხერხდა პრემიერ-მინისტრის, პრეზიდენტის უშუალოდ ჩემი მონაწილეობით ამ პროცესის რაღაცაად დარეგულირება და კიდევ მეორე მივიღეთ იმ ტიპის კანონი, რომელიც მოწონებულია, აღიარებულია, დადასტურებულია ვენეციის კომისიის მიერ. ახლა ეს რაც შეეხება თავად საკონსტიტუციო სასამართლოს კანონში შეტანილ ცვლილებებს. Კიდევ მეორე პროცესში იყო სერიოზული ხარვეზები, ბოლო იყო სწორი და კეთილი და ყველა ამაზე თანხდება. ეხლა თუ ვინმე, არ ვიცი, ინდივიდუალურად არის უკმაყოფილო, სხვა ამბავია. მეორე, საკონსტიტუციო სასამართლო, მე მოხარული ვარ, რომ შეიძინა რეალური დატვირთვა ამ ქვეყანაში და ის გახდა მოთამაშე იმ სფეროში, სადაც ის უნდა იყოს მოთამაშე. მე ვარ საკონსტიტუციო სასამართლოს პატრიოტი პროფესიიდან გამომდინარე. 93-95 წლებში საქართველოს კონსტიტუცია რომ იწერებოდა, საკონსტიტუციო სასამართლოს თავი მე და ჩემმა ახალგაზრდა კოლეგებმა იურისტთა ასოციაციიდან, ჰერმან შვარცის ამერიკელი პროფესორის და კიდე პოლონელის და სხვების დახმარებით, კიდე იყო რამოდენიმე ჩვენი უფროსი კოლეგა იური ტაბუცაძე, ავთოდემეტრაშვილი, ვახტანგმალაძე და ეგ რო შემოქონდა ეს ნაწილი კონსტიტუციაში, დანარჩენი საზოგადოება იყო გაოგნებული, ეს რა არის? რა საკონსტიტუციო სასამართლო? მე ვარ მოხარული, რომ ძალიან დიდი პაუზის შემდეგ, როდესაც ეს სასამართლო მე არ ვიცი რითი იყო დაკავებული, იყო არ ვიცი რითი ბოლო წლებში მან შეიძინა თავისი დატვირთვა და უფლება. მე ვარ უკმაყოფილო იმითი, რომ როგორც ჩვეულებრივ საერთო სასამართლოებს ეგ საკონსტიტუციო სასამართლოც ძალიან ხშირად არის ძალიან დიდი წნეხის ქვეშ და მე ვგრძნობ ამ წნეხს სხვადასხვა მხრიდან ხოლმე, კიდევ მეორებ, სხვადასხვა მხრიდან ვგრძნობ ხოლმე და მე მიუმართავ სასამართლოს დღევანდელ შემადგენლობასაც, ცოტა ხანში განახლდება იქ რამოდენიმე წევრს გაზდის ვადა, რომ იდგნენ მტკიცედ და გაუმკლავდნენ ამ პროცესებს. Ar moxtes politizireba. Me var im organos tsaromadgeneli, romelis sakonstitutsio sasamartloshi sul ari mopasukhis mkhares. Imtoro qvela vints rames gvichivits, tken svats vis uchivit sakartvelos parlamentis. Imtoro kanonshi ragatsa ar moqtsont. Chveni migebuli tu tsina parlamentis migebuli. Amito me sakartvelos parlamentis tavzhdomare var mudmivat sakonstitutsio sasamartloshi galakhulis rolshi, rodesats ik rame arakonstitutsiorat ari tsnobili. Chven vart ik tsaromadgenelebi qvela sakmeze, rodesats kanonis arakonstitutsiorobazia saubari. Qvela tsaromadgeneli romelis ik midis da modis მე მე მაქვს შეხვედრა და მაქვს საუბარი. ასე რომ კარგად ვარ ჩახედული ამ საქმეში და ძალიან ბევრი რამ არ მომწონებია ამ პროცესებში. არ მომწონებია ის მაგალითად, როდესაც ჩვენ წარმომადგენელი ყოფილა იქ დილის 10 საათზე. მისთვის უთქვამთ, რომ არ ჩატარდება არაფერი ხდომა. წამოსულა ბათუმიდან ქუთაისში
და ქუთაისში ჩამოსულისთვის დაურეკავთ, რომ აი ნახევარსაათში ჩავატარეთ რაღაცა გაკეთდა. Ეს არასწორია, ეს არ არის კარგი საქმე. Ვართ იმის მომსწრე, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებს უკვე მეორე მხრიდან ჰქონია ძალიან სერიოზული ზეწოლა. Romelis gatsda protestis, თავისუფალი პროტესტის გამოხატვის ფარგლებში. Da, ეს იყო ძალიან ცუდი და ძალიან არასწორი. Ასე რომ, ბატონ დავით. Მე მინდა რომ ეს სასამართლო იყოს ფეხზე, ეს არის დამოკიდებული იქ წევრების ვაშკაცობაზე და მათ ყავთ მხარდამჭერები, როდესაც ისინი არიან პრინციპულები. Აი ბოლო კითხვა მექნება სწორედ საკონსტიტუციო სასამართლოს მნიშვნელობასთან დაკავშირებით. Კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენი საკასაციო საჩივარი უზენაეს სასამართლოში უკვე შესულია. Თქვენ როგორ ფიქრობთ? Როდესაც ველოდებით საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომლის გადაწყვეტილება მათ შეიძლება სრულად გააბათილოს და აზრი დაუკარგოს უზენაესის გადაწყვეტილებას. Ამ შემთხვევაში უზენაესი სასამართლო უნდა დაელოდოს თუ არა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, იმასთან დაკავშირებით, ნორმა არის თუ არა კონსტიტუციური, რომელსაც ემყარება. Ეს საშუალება აქვს სასამართლოს. მოსამართლე და სასამართლო უნდა მოიქცეს გონივრულად. Tu ak ragatsis sashvaleba tu dalodebis tasem sasamartlos uzenaesas da svasas tavat sheudzlia sakonstitutsios mimartos tu tviton tvlis ro norma ara konstitutsiuria anu ik beuri svada svada versiebia me ver getqvit namdvilad zusti pasuxi chemgan ra aris tsori da isits imasats ver getqvit protsessualurat ra aris shesadzlebeli egets arvits imto ro ekhlak zalyan prospetspiuri dava advokatebis dava me vilaparake sakmis politikur khareze sakmis finansur khareze საქმის სამართლებრივ მხარეზე, საქმის ორგანიზაციულ მხარეზე, საქმის პერსონალურ მხარეზე ადამიანებს შორის ვის არა მიმართება, დირექტორი, წამყვანი, პროდიუსერი, ყოფილი მფლობელი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Მე მაგაზე ვერ ვილაპარაკებ, მაგაზე სათანადო ხალხმა უნდა ისაუბროს. Დიდი მადლობა ბატონო დავით, რომ ჩვენთან ერთად იყავით. Მე წარმატებას გისურვებთ როგორც რესპუბლიკური პარტიის პირველ ნომერსა, პირველ რიგში როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს. Დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გისურვებთ წარმატებებს და ესე იგი, თუ თქვენ იხურებით, მეც ვიხურები როგორც პარლამენტის თავმჯდომარე. მეტი რა გითხრათ? Tu Rustavi ori, ihureba, ihureba, David, uspașuliți rogor parlamentist, nu știu, mai ales, mi se zic, obia.